დღეს ჩემი გადაცემის სტუმარი არც მეტი არც ნაკლები 135 წლის საქართველოს სიმღერისა და ცეკვის აკადემიური ანსამბლი ერისიონი მეგობრებო ასა შემეგებოთ გასამართლებით მეგობრებო. დაგიმართეთ. როგორ გიკითხოთ? როგორ ბრძანდებით? როგორ ახართ? გადასარევოთ. გადასარევოთ. ძალიან კარგი. მადლობა პირველ რიგში რომ მოხვედით თუ მოფრინდით. არ ვიცი, ჩემთან ახლა ერისიონი ხართ მაინც და შეიძლება დაფრინავთ თქვენად და არ დადიხართ, იმიტომ რომ გვინახავს თქვენი ფრენები ჩვენთან. შესაბამისად კორონამ შეგვიშალა ცოტა. კორონამ ყველა შეგვიშალა ხელი, მაგრამ ნუ რას ვიზამთ. იმედია მალე დავუბრუნდებით ჩეულ რიტმს. ეხლა აღსანიშნავი ფაქტია და მოსალოცის რომ მესამე საუკუნეში შეაბიჯა თქვენმა ანსამბლმა. მესამე საუკუნეში. ანუ ეხლა თქვენ რომ ადამიანმა გისურვოთ კიდევ 100 წელი გიარსებო თუ შეურაცხყოფაა ცოტა შეიძლება ითქვას, იმიტომ ეხლა წლებთან თქვენ რა შეხება გაქვთ. ანსამბლმა თავისი არსებობის განმავლობაში გასტროლებით დაიყარით პარიზი, ჟენევა, ბრიუსელი, ნიუ-იორკი, ლოს-ანჟელესი, ჩიკაგო, მადრიდი, პეკინი, მოსკოვი, პეტერბურგი, სინგაპური და სხვა. მოკლედ, ესე იგი, ფაქტურად ალექსანდრე მაკედონელთან ერთად სოფლიოს დამპყრობლები ხართ, ხო? შეიძლება ეგრე იყოს. ეგრე გამბული. ზოგადად ცეკვა და სიმღერა სულ ეხმაურებოდა ძალიან აქტუალურ თემებს, ხო? აი, ომი იყო, ომზე იწერებოდა სიმღერები, გოგოსა და ბიჭის სიყვარულზე და ასე შემდეგ. აი, პანდემიასთან დაკავშირებით ხომ არა გაქვთ რამე გეგმები? მაგალითად, ცეკვა კორონული, ან სიმღერა რაღაც პირბადული სალაღობო, რაღაცა ეგეთი. ხომ არ გეგმავთ ეგეთ ვარიანტს? ხელმძღვანელობასთან ალბათ. აი, ხელმძღვანელობასთან, ხო? ეგ საკითხი გებათ. მე მათ საფიქრებული ლოკდაუნის მერე ვნახოთ. ხო, კი ბატონო. ხალი გეგმები და კი, ხო შეიძლება რაღაცა ხორუმი ლოკდაუნით. რაღა ბევრი ვარიანტია რაღაცა, ისეთი რაც შეიძლება რომ გავაკეთოთ რა. თქვენ გეცოდინებათ ახლა დოლის ჩანთა ხო არის, ან დოლს გვაქვს ჩასადები. აი, ადამიანი რამდენ ხანს ძლებს შიგნით? ექსპერიმენტი არ ჩაგვიტარეთ. ხო არა, ჩემ მეგობარს აინტერესებს. არ არის ფათაშორის დიდი პატარა ბიჭია, ხო და ანუ გარმონი ჩასადებს შეიძლება. ხო და ანუ ხო გარგო გარმონი შესაძებში ჩაეტევა კი კაცო კი ჩვეულებრივ ჩანთაში ჩაეტევა გარმონი და ის მრგვალია ხო ანუ და ისე რამდენი ხანი შეიძლება როგავ 3 დღე ნუ რამდენი ჭირდება პირველი ერთ დღე გაუჭირდება თორე შეიძლება ერთი კვირა გასა ანუ პირველი დღე არის რთული და მე ეჩვევი ხო მეორე დიდი დოლის ჩასაგებით 135 წელი გავიდა ხო რაც ერისიონი შეიქმნა ხო და ამ პერიოდის მანძილზე რაიმე კურიოს ხომ ვერ გაიხსენებთ? 1-2 შეიძლება იყოს. 1-2 შეიძლება იყოს. რაღაც გამოდი. მიდი აბა გაიხსენეთ რამე ამ 135 წლის განმავლობაში რაც გახსენდებათ. ერისიონი როგორც მოგეხსენებათ 135 წლის გახდა და 135 წლის იუბილეზე აღნიშნავს წელს და ბატონ ჯემალი 85 წლის და ну ам юбилейстан დაკავშირებული ჟურნალისტი იყო მოსული და ბატონ ჯემალს ინტერვიუს არ თმობდა და ეკითხება რომ ბატონ ჯემალო თქვენი ანსამბლი ანუ 135 წლის არისო ხო ნამდვილადო და კიო და მაშინას თქვენ იყავით ხო ხელმძღვანელიო აი კარი გიმახსენდება კიდე ერთი კურიოზი თბილისიდან რო გავფრინდით ჩემო მეგობარმა ჩემო კოლეგამ დალია წამალი რაღაც მედიკამენტს იღებ და ისეთ უნიშნელოს და ნუ მე შემდეგი წამალი ნუ დაელია საღამოს აა ხო ნუ გავფრინდით ეხა ჩავფრინდით ვენაში ვენიდან გადავფრინდით პარიზში პარიზიდან გვაქვს ფრენა მარტინიკზე და ნუ არ დაღამდა არასდროს და ნუ ჩვენ ვიცით რომ წამალი უნდა დავლიოთ ოღონდ ეს წამალი უნდა დავლიოთ საღამოს და ველოდებით როდის დაბნელდება და ისე დაერქვა ყველგან დილა ყველგან შუძღე იყო რა 24 საათი იყო დღე ფენია კი ბატონო რა კარგი ისტორიები გაქვს ძალიან კარგია მე მაგალითად ხშირად მახსენდება ეგეთ მოგზაურობებზე ზესტაფონზე ქუთაისზე თერჯოლაშიც ვარ ნამყოფი ფანტაშორის მეგობრო ასე ბაბისთან მიყავი ზესტაფონზე ფანტაშორის დასაფასებელია იცით რა რომ ეხა მე სამწუხაროდ ცოტა გვიან მივხვდი რომ ბევრი კუთხე არ მაქვს ნანახი დღესაც რა საქართველოს და ძალიან მნიშვნელოვანია რომ ჯერ ჩვენი კუთხეები ვნახოთ, მოვინახულოთ, გავეცნოთ და შემდეგ ნახოთ სხვა, იმიტომ რომ მართლა აი გულწრფელად ვიძახი სვანეთში რომ ავედი პირველად მესტიაში
გული დამწყდა იმაზე, რომ თუნდაც კარიბის კონძულებზე ვიყავი, მანამდე ნამყოფი მართლა დამწყდებული. ივატო, მოდი მაშინ რა ვქნათ, იცი? მე გადაწყვეტ ესეთი შემოთავაზება მაქვს შენთან. შემდეგ წელს, აი 2021 წელს, შენ წადი ჩემს მაგივრად სვანეთში და მე წავალ კარიბის ზონაში შენს მაგივრად. არ არის პრობლემა. მე ასიამოვნებას შენ მე დაგიქფოთ, არანაირი პრობლემა არ მაქვს, მიშო. არ არის პრობლემა. კაი გენაცვალე. ხელმძღვანელობასთან მოგონ თქვენ. ხელმძღვანელობასთან კი. ვარჯიშობ ჩიმი. საფრანგეთში მიიღეთ ოქროს დისკი, როგორც ვიცი, ხო? ესე ძალიან დიდი ამბავია და მაგარი წარმატებაა და მიილოცავთ. ხო და ეგ დისკი სადინახება ახლა? ანუ ლომბარდში ხომ არ არის, უბრალოდ ეს მითხარით და მეტი არაფერი არ მინდა. ჩვენი სამხატო ხელმძღვანელის ბატონი შერმადინის კაბინეტშია. ხო, კაბინეტში. კი ბატონო, ხო ეგ მინდოდა, ეგ დავაზუსტე უბრალოდ, რომ ხო კაბინეტშია და სხვაგან არსად არ არის. ეხა ისა ერთი კაცია მოსული. ამბობს რომ ერისიონის კონკურენტი ვარო. ხო და რა ვიცი, შემოვა და ნახეთ თქვენ თვითონ ვინ არის, რა არის. მე მოგზანდი გენაცვალე თუ შეიძლება. აუ აქ მე ხალხი უნდა ესე როდის გადადეთ თქვენ ერისიონში? ეგერ უნდა შემოვყოლოდო ნახე ესე იგი. ორი წამი დავტოვი ანსამბლი და გამეიც. რა გასავლად ერისიონმა ჩემზე უკეთესი. ხო, ჩემ ქეში გაზრდილი მომშენ. ხო, გამარჯობა. გამარჯობა გიორგი. მოცეკვავე ხართ ალბათ. მოცე არ მეტყობა ტანზე რაღაცო დაბერე. მოცე. არ მეტყობა. ხომ არა? ხო. მოცეკვავე თუ ხარ სახეზე რატო ვერ გიცანით? სახეზე მითუ არ მეგეცნობი გიორგი, მე ძირთადად ტრიალებს ვაკეთებ ხოლმე. აი ერთი რა. გულია ჯამოვიჩი, როდესაც ტრიალს აკეთებ, სახეს მოატანო. თვალი არა. ესე ბოშ ამარი ხა, აი სახტებ ახე სახე. ჩემ ხეში გაგდიბო. ახტებო და ორი ტრიალი გავაკეთე მას. ორი ტრიალი რა, ტყილა ხტებ, გავკალა. მე რო ახტებ, მარე ფიქრობ, არის ჯამოვიჩი ახტარი ხა და 1 15 16 რა ვიცი. ას. რომელ ანსამბლში? რომელ ანსამბლში ცეკვავე გვითხარი ახლა? ქორეოგრაფიული ანსამბლი ერის ზიანი. მოდმარი ქორეოგრაფი, გაყიდვების მენეჯერი, ყველა მე ვარ, ჩემო ბატონო. კი ბატონო, შესანიშნავია. აშუებით როგორ ხართ, გიო? მომისმინე. შეგდე? ჩიპონი, ჩიპონი. ეს მე მაქ სისხლში. აი ესენი, სწავლობთ ეს მე ათადადა პაპა, ეს თუ არ გავაკეთე, ყველა ყველა. შასი არა. სვათაშორის გიორგი ბიციკო აგებ და მეტყვე აკეთე რა ვიცი როგორ ახარ ხალხო რამდენი ხანია ხალხი არ მინახია დარბაზში შეგერასო ასე ხომ უნდა იყოს მოცეკვავე გიორგი ბაღდადში იმერეთის ერთ-ერთი ულამაზესი კუთხეა ბაღდადი მოგეხსენება და კონცერტი გავაკეთე დარბაზში რა არის ამათ რო საფრანგეთში კონცერტი ქონდა მაგარი მონაკ იქეთ ჩემიდან წეიგა საკა მაგილეთებს უყალთ დაფრინავდა ხალხი ესე იგი დარბაზში ხა ჩემო დაიგო შენ არ ცეკვავდი მაშინ ჩემთან ხალხი ფეხზე იდგა აა ასე ეს რა არის კაცო ასე მოეწონა სკამები არ გვედგა იმ დროს დაახლოებით ამოშე ხელოვნებას ვერ დაუდგები ძინი ეი რა შენ არ ცეკვავდი ბიძი გვარსა აი შენ სამეჯლისოებს წაგე ბატონო ძინი ხო ბატონო ძინი რაიმე საფირმო ილეთი თუ გაქვთ საფირმოილეთი კი ბიჭო მარა შეგედე რა პრობლემა მაქვს საფირმოილეთი მაქვს მარა ერთი პრობლემა აქვს მე ცეკვაში ვერ გადამაქვს ხოლმე ილეთი რატო? იმიტომ რომ მე საფირმო ძირითადად ვაკეთებ ხოლმე ქორწილებში მთვრალი როა და მე ოფისდები აღარ მახსოვს ყველა არის აკა ასაკმაცი და ჩემი აბეგი თუ 125 წელი 220 წელია ჩვენ მოვდივართ აბესაძეები და მე კონკურენციის არჩინები არასოდეს. გიორგი, სიმთვრალეზე გამახსენდა ერთხელ მე და ჩემმა მეგობარმა მეწყვილეს ვეძახი ჩვენ ქორეოგრაფები მოგეხსენება და თქვენ ხარ უბრალო ხალხი რა ვიცი ასახით. გაგა ცეკვა კაცო, ცა გაშალა ჯაბოვიჩმა ხეჯერო გავშალე გადაერია ჩემი სიდეთრი, რა кай ბიჭია, ვე მაგედან მეუბნებს. აა ცეკვა და ის დავდგი. გიორგი, რა ქვია იმას, ბიჭო, ცეკვა შეგერე კაცო. ფარიკაობა. ფარიკაობა. ე? ის ის დათო. ფარიკაობა. დავდგით და გოს კლასო, ვაკეთებ. მაცადე გადილია ხალხი გეიქცა, ბიჭო, დარბაზიდან ეს რა, ხო? არა, ეგეც პროგრამაში შედიოდა, ანუ პროგრამაში არისო რაღაცა გაუგებრობა ქონდა ერთმანეთში, თვალი რატო ჩაუკარი ჩემ ცოლსა თუ რაღაცა და გადაიზარდა ჯგუფში. ჯგუფში გადაიზარდა. სვათაშორის ახა ერისიონის აგერაა, სულ ყველა აგერხარტა, როგორც დიდი ანსამბლები მეც ამ გუნდის წევრი ვარ, ჩემო ბატონო და ქონია ხოლმე რაღაცა ჩავარდები ფინანსურად, გაჭირვებები იყო, არიყო ახა ლაია ვარდებით მოფენელი მოცეკვავების ხორება და 90-იან წლებში გვიჭირდა, მაგრამ მე რეპეტიციაზე არასოდეს არ ვაგვიანებდი და ერთხელ ფული არ მქონდა რომ წავსულიყავ რაღაც რეპეტიციაზე ბოშე მელოდებოდნენ და სუ გასმებით წევედი. გოუს გო. ჰელი ეკინი გასმებით ერთ სამანქანას გოუსში. როგები? ერთ ისე გოუსში ორი დღე აკეთებდნენ მე ქორეოგრაფი.
ჯიმი. სასტ დედა რა. ჯიმი. ხო, აჭარულს თუ ცეკვა? აჭარულს შენგან მოწონებულს. აჭარულს ძალიან კარგავს ცეკვა. აბა ეს ჭიპონი, ჭიპონი ეს რა არის? ხო. ამავ ცეკვა. აჭარულს ცეკვა, მაგრამ არ მიყვარს მაგ ცეკვა. რატო? იმიტომ რომ მაგას სახელი აქვს ისეთი აჭარული, მე მშვიდება ხოლმე. რა? და მაგასთან აგვიანდება მაგ აჭარულსა დავანებე თავი. აჭარულს თავი დაანებერ, აჭარდაბა დამევანთ რა. აჭარულს თავი ეს დოლარ მაგც ხოლმე. წამოგვიყვი ვიდო მომპარა მედოლე დონა. ამაზე უკრავს. ხო. იმა კინტაურს უცეკვა ხოლმე, თქვენ ახლა სხვისახოს და რაღაცას იღებთ. მე კინტაური მიცეკვი, ესე ვალია მომიღია ხოლმე. ხანდა. სამჯერ მომპარე მედოლე, საფულე გადარეულია, კაც დამძებს. სხვათა შორის გიორგი რა უნდა მეთქვა ხოლმე, ახლა გამანებოთ ცეკვას და იმას პატარა ხან შევეშვათ და მე აგენ ახლა დიდი მადლობა, უღმეს მადლობა. ერისიონი უჩემოდ რაგაცინებს რა ჩვენ უჩემოდ არცეთ გასტროლზე არ დადიოდი. რატო? ძღოლი ვიყავ მე. ავტობუს მართავდი. თავდივარ ბაღდადში, ჯაბოვიჩ მესალმებენ და ბაღდადში მეძახიან იმერეთში ზოგადად იმერელი ხუაკინ კორტესი ხარ. მაგრამ წხის ახავ ის მადარე რა ხუაკინ კორტესი. ანგელოზივით კაცია რა. კაი, ბატონო ჯიმი. ბავშვებს თუ ამეცადინებ? ბავშვებს ამეცადინებ ორ შაბათი, ოთხ შაბათი, პარასკევი ბავშვებს ამეცადინებ, სამ შაბათი, ხუთ შაბათი, შაბათქვირა მე თვითონ დავდივარ ცეკვაზე. სამოყარულოში დიეშრო დადი. სამოყარულოში დადიხარ თქვენ და პროფესიონალებში დავდივარ მე ის ოქროსხანა რო იყო. ვითი იყო ის ოქროსხანა? რა დავარ ამბობ. ჩემი გასმით იყო, ეი ჭიპონი, ჭიპონი, ამ ჭიპონი. ხო და საბავშვო რაც შეეხება მე მქონდა ბაღდადში ერთი პერიოდი ჩემი ანსამბლი ჯუნიორი ბავშვების პატარა. მერე ჩამოვიდა თბილისიდან გასა და ინტერესდება, იმიტომ რომ წამევიდა და წამევიდა ეს ნიჭიერი თაობა, გესმის წამევიდა და წამევიდა. სად არისო ბაზაო კულტურის სამინისტრო დაინტერესდა, რო ჩამოვიდნენ და რო ნახეთ ჩემი ბავშვები ისე ცეკვავდნენ, სუმო სტუდიად გადააკეთეს მე. მებძოდენ ახლა, მებძოდენ, ხო იცი? ჯიმი, უცხოურ ცეკვებს თუ ფლობ? უცხო ბრეიკდანსი გაგიგია შენ ეგეთი რამე ხელოვნების წარმომადგენელი რო ხარ, თუ არ ეცნობი რამე? ბრეიკდანსი თავზე ტრიალი ნახევარი ბაღდათი მელოტი რო დადის ჩემი დამსახურებაა მაგი თავზე ტრიალი კაცო უცხო ე ბიჭო ეგესე გა სიურპრიზებითაა სავს ეს ქვეყანა რო მირეკავს ერთ-ერთი ღამის კლუბი გამარჯობოთ ბატონ ჯაბოვიჩ გამარჯობა გენაცვალე მანდილოსანი ხმაზევით ჯაბოვიჩო თუ შეიძლება ხა მოცეკვავე კაცი ვდო გევიჭიმე ტელეფონში ასვი არ ვარ ისო სტრიპტიზო თუ იცეკ სტრიპტიზი თუ იცეკვებთო ჩემთანო ბარშიო რას კადრი ბიჭო მე უთხარ არ გა აი, სულელ გადავიდე რა ის ხო ანუ ალბათ შენს მორალურ პრინციპებს ეწინააღმდეგებოდა. მორალური პრინციპი ფეხებზე მკიდია, თავბრუ მეხვევა ხოლმე. გაზდელე, მორალური პრინციპი. გაზდელე, მორალი სადა? ყველა ცეკვა მიყვარს, ყველა ცეკვა გიორგი ბიჭო რა კაი ბიჭი. მაგრამ ეს მოხეული თუ დასახთ მოხეული ხო? მოხეული. არ მიყვარს, ეს მოხეული ქალაქური მირჩევნია ის 29-ოდიანი წვანელი არის. უფრო კაია. ფასებად ჯერ აგიცეთი ხელოვნება, კულტურა, ინტელექტი მოდის ქორწილიდან. ქორწილში თუ ხარ, კაცი, ქორწილიდან ვკრიფავ. მე იმიმგეს, ილეთებ, ჭიპონი, ჭიპონი, რომ მომაკონ. ერთი ხო ხარ, სოლისტი ხო ხარ, ზამიკო შე? კი. ო, ჩემთან სოლისტი ყავდა, აქ დაგაბეჭავ. შენ გეთქა ქორწილში რო დადიხარ, შე? იქ უნდა აიღო. მე აბა ერთ კითხვაზე გამეც, როდესაც ქორწილში ხარ მოცეკვავე და ფრალი ხარ და ვერგებულო საიცახვიდე ცეკვის დროს როგორ უნდა გაიპარო თუ იცი? აი სეფა ეხა ახლა მე იგონეს დარბაზები თუ სეფა იყო ხო? აი როგორ უნდა გაიპარო? მითხარი ხო ხარ სოლისტი გააკეთე. კარგი შეკითხვა. ვერ გააკეთე. კარგი შეკითხვით. ხორუმის ხოხვით და მასში იტყვი მფრალია. ხორუმის ხო. არც ეს არ უნდა ესა ბანალური უწევი და მაყარი ესეც არ უნდა. გეგას. გები ფეხს კანადი ყავს გოგუებ. და მიდიხარ ეს აგე დამკვრელები ხო დგას აქეთ კიდა გასულ. ე შეგადე ე ას. ო ამათ ესანო. ბრავო. ბრავო, ბრავო. ეს არის ეს არის ჯიმის. აში. მადლობა ბატონო ჯიმი. ეს არის ჯიმის საფირმო ილეთი და სულ ველოდებოდი როდის გააკეთება და თურმე სადინაღრისთვის ინახავდა. როდის პროფესიონალი პატრონის გავაკეთებია. მოკლედ სანამ თაგემშვიდობებით მე მინდა გთხოვოთ რომ ჩემს გადაცემაში ერთი ცეკვა შევისრულოთ. მადლობა თქვენ.